კაშულმა გამოყეს, ანუ ამ ძირითადი საქმიდან ბენიძის საქმე, ბენიძე დააპატიმრეს, ხოლო სანათელაშვილი, რა თქმა უნდა, არც კი დაუკითხიათ, მით უმეტეს, რომ ის დაკავებაზე საუბარიც კი არისო. ამიტომ ინერციით წამოსულია ეს საქმე, დღევანდელ დღემდე მოსული არის ინერციით, ანუ გამოყოფილი საქმე, გაერთიანებაზე უკვე იმ სტადიაზეა სასამართლო პროცესი მისული, რომ ამ საქმის გაერთიანების უფლება აღარ აქვს სასამართლოს. ამიტომ აი ბოლო სასამართლო პროცესი არის დარჩენილი. რა დავარია გუში, რომ ვიკითხე მე სასამართლო პროცესზე, რომ პროკურორმა თქვა, რომ მე საქმის მასალებს არ ვიცნობო და ვიკითხე ირაკლი კობიძემ ამ საქმისთან დაკავშირებით რაიმე დოკუმენტი თუ დატოვა და მარტო არის ბრალი, რაც წამიყენეს, ის არის დატოვებული, სხვა არაფერი. ანუ ეს იყო თითიდან გამოწვეული, ის არანაირ საქმეს არ აწარმოებდა, მოდიოდა, ჩდებოდა, პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებდა და ეს იყო და ეს მთელი არის. აი ეს არის ეს ჩემი პოლიტიკური დევნის შესახებ გადაწყვეტილებები იტალიის რესპუბლიკის. აქ არის ორივე გადაწყვეტილება, აქ არის ბატონის სოზარსუბარის, მაშინდელი სახალხო დამცველის და ისი აპარატის დასკვნა ჩემი პოლიტიკური დევნის შესახებ. ის მიმართავდა, რომ სისხლის სამართლის საქმე უნდა აღსრულიყო იმპერიების მიმართ, ვინც შეასრულა ეს შეკვეთა. ბენიძის საქმესთან დაკავშირებით აქტიურად ჩართულები იყვნენ ეკა ბესელია, ქუცნაშვილი, ზაქარია ქუცნაშვილი, ანუ ის პირები, რომლებსაც ზუსტად ეხლა აბარიათ, აი ზუსტად ადამიანის უფლებების განხრით მუშაობენ და იურიდიული კომიტეტებს და ხელმძღვანელობენ, ზუსტად მაშინ ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები ბენიძის დასაცავად იმ პერიოდში. ნუ დღეს სამწუხაროდ ხო აი სამწუხაროდ აი რაღაც მივიწყეს და ძალიან წუხართ, რომ აი სკამები. ზაქარია ქუცნაშვილმა გააჟღერა მაშინ საპარლამენტო კომიტეტის მოსმენა იყო, პარლამენტის ხდომა იყო, რომ რა ხდებოდა ჩემს საქმეთან დაკავშირებით, ქალბატონ ეკა ბესელიას დაუსვა ესეთი კითხვა და მითხრა, რომ აუცილებლად მოხდებოდა გაყიდვა და მას ესეთი პასუხი გასცა. პარლამენტის ხდომაზე, პარლამენტის ხდომაზე პირდაპირ, რომ უთხრა, რომ აუცილებლად იქნებოდა შესავლი ჩემი საბუთები და მოხდებოდა ადეკვატური რეაგირება, მაგრამ დღესდღეობით რეაგირება ესეა, რომ სასამართლო ისე გრძელდება. კარგი, დიდი მადლობა შეწუხებისათვის. ეს ესეც არის და ცოტას მივცეთ, ან თუ გინდა შევ. ა